უკვე მეორე დღეს ამასლარიანი ერთჯერადი კომპენსაციის მისაღებად ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურში მიმდინარეობს იმპირთა რეგისტრაცია, რომელთაც 2020 წლის 28 ნოემბრიდან დაწესებული წერტილოვანი შეზღუდვების გამო შეჩერებული აქვს საქმიანობა და ობიექტზე მომხმარებელთა სარეალიზაციო სივრცეში დაშვების უფლება. უწყების ინფორმაციით სარეგისტრაციო განაცხადები უნდა აიტვირთოს გადასახადის გადამხდელის, დამქირავებლისა და ობიექტის მფლობელის ავტორიზებული მომხმარებლის გვერდიდან. პირველადი განაცხადების წარდგენა განხორციელდება 3-დან 24 დეკემბრის ჩათვლით, ხოლო წარდგენილი ინფორმაციის დაზუსტება 28 დეკემბრის ჩათვლით იქნება შესაძლებელი. შემოსავლების სამსახურში რეგისტრირებული თვითდასაქმებული პირები თავად წარმოადგენენ ელექტრონულ განაცხადს ავტორიზებული მომხმარებლის გვერდიდან. ხოლო დასაქმებულებზე და არარეგისტრირებულ თვითდასაქმებულ სუბიექტებზე ინფორმაციას ასევე ავტორიზებული მომხმარებლის გვერდიდან წარმოადგენენ დამსაქმებლები ან და დამქირავებლები ობიექტის მფლობელები. შესაბამისი დანართები შეგიძლიათ იხილოთ შემოსავლების სამსახურის ვებ გვერდზე. შეგახსენებთ, რომ არარეგისტრირებული თვითდასაქმებული პირები არიან ის ფიზიკური პირები, რომლებიც ფაქტობრივად ეწეოდნენ ეკონომიკურ საქმიანობას გადასახადის გადამხდელად რეგისტრირებულ იმ პირის ობიექტზე, რომელსაც 2020 წლის 28 ნოემბრიდან დაწესებული შეზღუდვების გამო შეჩერებული აქვს საქმიანობის განხორციელების ობიექტზე მომხმარებელთა სარეალიზაციო სივრცეში დაშვებით სტომის უფლება. ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური მოუწოდებს გადამხდელებს და კომპანიების წარმომადგენლებს მიზნობრივი სოციალური დახმარების სარგებლობისათვის უწყებას და ადგენილ ვადაში მიაწოდონ ზუსტი ინფორმაცია.